ნიჭიერი ის სიტყვა, რითაც თათული ქუცნაშვილს ხშირად მოიხსენიებენ ხოლმე. ეს ეპითეტი განსაკუთრებით ძნელად მოსაპოვებელი მაშინაა, როცა სწავლა სხვა გამორჩეულ ბავშვებთან ერთად უწევს. Თათული ზაქარია ფალიაშვილი სახელობის ნომერ პირველ ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებლის მოსწავლეა. ნიჭიერთა 10 წლედი. დღემდე ასე უწოდებენ სასწავლებელს, რომელსაც ბევრი წარმატებული ადამიანი გაუზრდია, თუმცა ბევრის მნახველ, უბრალოდ ბევრის მსმენელ პედაგოგებს თათულის შეფასება ნამდვილად არ უჭირთ. თათული ქუცნაშვილი ჩვენ სკოლაში სწავლობს უკვე მეოთხე წელია. ამ ხნის განმავლობაში მან გამოავლინა თავისი ნიჭიერება. Ძალიან კარგი თვისების ბავშვია, ძალიან ისეთი თავდაბალი გოგონა არის. Რა ვიცი, ჩვენ პედაგოგებს ძალიან მოგწონს და სიამოვნებით უყურებთ მის ზრდას. თათული ქუცნაშვილი მე მოვისმინე რამდენიმე წლის წინათ და მართალი თქვათ, აი იმ თავითვე განმაცვიფრა მისმა არა ასაკისეულად სერიოზულმა შესრულებამ. ეს ძალიან იშვიათია პატარა ბავშვებში. თათულის ინტერპრეტაცია გამოირჩევა ძალიან ღრმა ინტელექტუალიზმით, რაღაც ისეთი სერიოზული ბრძნული შესრულებით. ეს ძალიან გამორჩეულად ნიჭიერი ბავშვია. Თათულიზე საუბარი დაუსრულებლად შეუძლიათ ნიჭიერთა 10 წლების მოსწავლეებსაც. უმეტესობა აქ უკვე მისი მეგობარია. თათულის ვიცნობ დაახლოებით 5 წელია. არის ძალიან მეგობრული, ნიჭიერი და დიდ წარმატებას უსურვებს ცხოვრებაში. თათულის ვიცნობ დიდი ხანია, მართალია კლასელები არ ვართ, მაგრამ ჩვენ მაინც მეგობრობთ. თათული ძალიან ხშირად გამოდის კონცერტებზე, ძალიან წარმატებული პიანისტია და ძალიან საყვარელი და კარგი ბავშვია. ეს ჩემი სახარება. ბალერინობაზე მეოცნებე პატარა გოგონა, რომელიც ვირსალაძის სახელობის გიმნაზიაში ბალეტის შესასწავლად დადიოდა, მხოლოდ ფოტოებს ხა შემორჩა, თუმცა ბალეტი იყო ის, რამაც მისი ბედი და ახლა უკვე არავის ეჭვიარეპარება, რომ სამუდამოდ მუსიკასთან დააკავშირა. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ 6 წლის ვიყავი, როდესაც მშობლებმა შემიყვანეს ბალეტზე ანასტასია ვირსალაძის სახელობის გიმნაზიაში. Საკმაოდ კარგად ცეკვავდი. ჩემ მასწავლებელს მოეწონა სმენა. დედამაც გადაწყვიტა, რომ უნდოდა რომ დამეკრა ფორტეპიანოზე და ისევ შემიყვანა ნანა მახარაძესთან გიმნაზიაში. Ძალიან კარგად მახსოვს პირველი დღე, როდესაც ეს მიღების დღე მქონდა. მომღერა, მე ხმა არ მოქვს ისეთი ვერ მღერი ვარ, მაგრამ ცოტა სმენა ჩემიმოწმა და მითხრა, რომ კარგი გამეცადინებო. აქედან დაიწყო ყველაფერი. თავიდან 2 წელი ჩემთვის მუსიკა იყო ჩვეულებრივი საგანი. არ თვლიდი იმას, რომ აი რაღაცა ჩემი ნაწილი გახდებოდა და ძალიან მიყვარებდი. ჩვეულებრივად დავდიოდი, ძალიან მიყვარდა, სიამოვნებდა. მეორე კლასში რო დავამთავრე, გადაწყვიტა ჩემმა მასწავლებელმა, რომ ნანა მახარაძემ ჩამებარებინა აწლეჩი, ნიჭიერთა აწლეჩი. ეს არის 2009 წლის დიპლომი ლიტვაში პირველად, როდესაც პირველ წელს თათული ნიჭიერთა 10 წლეთში ვერ მოხვდა, თუმცა მეორე წელს მისი გვარი და სახელი ამ სასწავლებლის მოსწავლეებს შორის იკითხებოდა. Ვარ მიიღეს პირველ წელს 10 წლეთში, იმიტომ რომ მართლა არ იყო ისეთი ნამეცადინები და მართლა სამართლიანი გადაწყვეტილება იყო აბსოლუტურად, რომ არ მიიღეს. მაგრამ თათულის საოცარი ხასიათი აქვს. როგორც კი რაღაცა წარუმატებლობა ეწება, მომენტალურად ერთვება რაღაცა ინსტინქტები, ხდება საოცარი ჯიუტი, დაჟინებული, მიზანმიმართული და თქვა, დედა, მე მეორე წელს აუცილებლად ჩავაბარე. Და მართლაც მესამე კლასში ჩააბარა ნიჭიერთა 10 წლეთში და ძალიან გახარებული იყო, რომ მან ის რაც შეიფიქრა, წარმატებული ნაბიჯი გადადგა. ის დღეს ძალიან კარგად მომხსოვდება. მოუქროდი 10 წლედი რუსთაველზე არის აღმართზე და სულ მოუქროდი იმდენად გამიხარდა, რომ ჩავაბარე. ყოველ დღე 3 საათს პატარა პიანისტი მუსიკას უთმობს. შაბათ დღე ნიჭიერთა 10 წლეთში დადის. ჯერ საათნახევარი გუნდის მეცადინეობა აქვს. შემდეგ მუს ლიტერატურა და სოფლიოს მუსიკის ხელოვნება სწავლობს. ბოლოს კი სოლფეჯიო. ძალიან კარგი მეგობრები მიყავს და ძალიან კარგი მასწავლებლები აწყვის, ძალიან მიყვარს ისინი. ჯერ მაქვს გუნდი,
карги мастабелин класс далее Марина утсхели. Сад на хеварим гериварт, ахлам гериварт музыкальный стрейкуем, скамодиарт концерт эзе. Мере мус литература макс далее мы кварчей мастабели сит Марина табкуяшули. Класс алис сопля музыки с хелом небас композитор эзе. Да, болос Диана Меладестар макс сольфеджио. Сольфеджио, мартлоси, мартлес гет, тарми корсан, гранчей мастабелин гуличис даудио. Тобто мисим тавари мас савлебели майнц нана махадзея. Исвинц джерк идёб атара гогона гамуар чиада, амис шемдег миси рогурц пианист из карьерас нотеби витацгобс. Кадат скутат рогуа, фортепианист кукаши шемокана калбетто нана махарадзеса нисаукетесо педагогия, намтуват миси дамсахуреба татулист арматебе бирадган паушуби пактикурат ман гахсна. Мана зиара, а я классикур музыка. Татулист Армата вообще ломистили мюзгнис, мис шесанишнем педагогс, республики там сахурову педагогс, Нана Махарадзес, ромелиц, ацлевс, мансалиан дит профессионалист, шесанишнем музыка алур чуевев. Татулист Армата, а швидит ли сиро, руца момикуанес, момикуана коллегам татулим дайц, гостала хелоне, бзанеса северсал, зиса хелобис хелоне, мис гимнашиезе, гимназия еще балеты специально бита. Этот мой коллега мой, он кансак утребули латочку я не бавшу я да, а у них не было михедо. Хотя мне интересно без перочи зогати портепиано балеты с мусалес то есть аршеди у дома грам. Твоя пшира чавхеди, а мертицы да гогу нас. И сети раз шевик зениро, тахмо ба мивети да. Первый леби, а се сарогурц зогати портепиано эти орец элегаудио дитта. Мере, и сети страпи результаты кондаром, шептава за мисим, что было все как мусул, о специальном порте пиано, с кем опиле базе. Нелнела, и се ган витардаро, ахали шему тава за багамичта, ничи эртац лечи гад мусул, о татул, им дару миси ничи с ган витаре базе, ауцу и бод профессиули, гарему, шчирде бода. Гамурче ули бунебис, там здили, тавдач эрили, дахвец эли сулис бауши эри. Тели айс миси шинагани сам, ару мис шемокмеде башиц гамовлинда. Залиян артист улия, акс туше залиян равал перовани. Татулис отахши дипломебис раоденобац игнтан эртад изрдеба. Рогорц пианистма, монацелеоба пирвелад Телавши гамартул фестивалзе мииго. Шебдег Тбилисис республикури конкурси иго, садац асакис симцирис гамо конкурсис гарет укравда. Эс ориве гамосуа ич ирта атцлечи чабаребамде иго. Мы сами классы родители, выгавит Телавши фестивалзе. Когда нормально карга даукари, потому что вообще никого вазета, сатанда дипломит сави, когда кордс эртертва, сакет со шемструле белма. Шевле гадат по тетро, миме го республикур конкурси монателио, а сет твилиши го, калбато и мене не дойде шулиат алебда, а когда конкурс гареше, дмитром, потому что выгавида, дидебда нормомит сабда, едибри. Далее нервилоб, димтором, эс концерти, о чем ты спирвали, а сколько концерти, да, диди масштабит гамусло, консерваторист цире дарбаши, о. Далее нервилоб, кулисы, вообще, пикром, диром, мехлару, аргамо, мы уйдем, срам, мы швели вам, это кимага, а им за цвет, ой, рогамо, веди, мама, чем идти, да, дарбаши, да, ром, все, хеда, если ты свалил, чем ум, хеда, ром, мехлару, пикром, мехлару, мы отсюда, да, украдка, за сердце, хули, кневатка. Татулим первелад сазгоргаретис конкурсец асло педагоги залис хмэвит муахерха. Маши Киевис саэрташорисо фестивалзе первели адгили айго. Ориятас рвацлис ивнисши укой пинети данац конда моцуэва. Италияши калак Лоникоши гамартули фестивали данац первели адгилит дабрунда. Патара пианистис мосасмена дадамиенеби австрияшит шеикрибнен. Сапрангечи марта аргерихис фондис конкурсши первели адгили арамаграм специалури призе чамоитана карги шесрулебистуис.
Италияში კონკურსი იყო ქალაქ ლონიგოში, დიდ სასახლეში ცხოვრობდი მთელი ჯგუფი კონკურსის. იქაც კარგად დაუკარე და იქაც პირველი ადგილი ავიღე. იტალიის და ავსტრიის მერე იყო საფრანგეთი. საფრანგეთი ძალიან სერიოზული კონკურსი იყო, იქაც დაუკარე. Да, первый лет гляра, маграм специальную призявиха, рекорд сколько кармы шем струле белма. Мобилизебулия, гамусули сазда, гамусули смере сцени даро, гамодис перзе вердгас, и се и харджеба боломде. Ола персут обс мис сменел зраст киалс. Ориата схрат алзам тели сапхули, Литваши гасамарти конкурсистуис эмзадебуда. Конкурсис организаторебски, миси гамом срулта буклетчи шевана да авицдат. Самагирот номрис шемдег гвелак итхулобда виниго гого ромелиц буклетчицки ариго шесули да саоцрад укравда. Ам конкурсши татулим грампри моибова. Ориата задц алзиги эспанечи миицуес сайденец пирвели адгилит дабрунда. Шемдег уко сомхачи да Литваши гамартули концертеби иго. Задевали гамотистую. Пока мы все мухтара, утспад гадать, куда с картой мать, а сули куда не сом хечи, орит хит. И как сарта шерста конкурсы его. Я чему мы собой сказать, что там моды чуть стравы дети. А мне мало до кит, то гаса гамот сто программы, а выиграет. Колпа мы карга чайра, и как спиру или от гилья выиграет. Чем не дау кари гамот стазе, дау вам тауре из цели, норете сайте цели сайт ало цели, запхуши, тери запхули, вимесад не арт савити даса суэне блад, а густошики и се улитваши, Мимицуэста мец ставеди. Агонат цехла, раткомда, оркестан ерсад вукравди, упрор тули, ортуриани иго. Цататим нервилобди кидеваз, диди программа, диди нацарма биго, шопен спирвали концерти. Маграм, колоферма карга чайяра, карга даукари, залиан карги оркестри иго, да карги дирижори. Олос мовецоне, пирвали адгили цавихе. Татули куцнашвилит, пирвали эксперимент алур сколаши цамагобен. Саставлебалши мисиц армадебис амсахвели, Эндит скамопинес. Титон школаши, асети бавши сарсебо бари, тавистава ძალიან карги, школис титон климатистуис, саэрто бавшебтан дамокидебул бавшебис, али мотивация бавшебис, ай рогори шелеба икос ничери адамияни да, ра, рас миякция ман. Иго рамодинме саэрташорисо цнобель конкурсе гамарджебули да, чвен ете-ети рачевзелит, эс гавакетет, исо фотоэби, миси шеукрибет да, гавакетет стэнди гарет, аманат ძალიან диди, астко дезонаси гамоицуя да, титон бавши схо макофели дарча, миси царматебис дафасеби шедегат. Да, титул миссии Мегубребицки, схватался с Перуевши, а Гивсен, и мотивит, ай, член Шегули, а сети царь Матео, Мегубребицки, да, вы знаете, асет ничего не вообще родился с Колаши, я. Залиян, дит заигал на сахтес, сайто климат, их не бай, саулис климат, и ту, рад помогу, да, ахзелобит климат. А я сари, Удидеси Арматева Марта, рогот с Колис, а север, рад помогу, уджах из Дабауши. Татули с вас саулиди от хитрис Ганмалабаши. Татули Залиян Беври Сихарули Муганджам, целебис Ганмалабаши, рогот сме, а север Тавистана Класселебси, Томро. Из Савидода, Рамдени Медрид, Италия иго, из Австрия иго, Эспанети, схватился, как это наши. Шемдег брундебода, ауцилебли в гамарджебит. Гамарджебули брундебода, оголтус. Да, амит чон ძალიან дит сихаус ганвицидит, раткма онда. Из гамарджеба, албат, ми впикропром, албат арис, ძალიან диди да. Дамсахуреба титон, педагогебис, ромлебис, масаставлиднен, хеловнебаши. Та асеве оджахи, симторо оджахи яри уагресат моцесрике були, уагресат саинтересу, да канатле були оджахи я.
Татулиц лебец минда Григол Ханстелис сахалубист ацрис мревлия. Миси квира дгит ацарши мисулит ицгеба. Татули ари залиян карги бавшуи. Да, განსაკუთრებული მისი კარგობა შეიძლება განისაზღვროს იმით, რომ ის არის გულმოდგინე ღვთის წინაშე, დადესხში, რათა ეკლესიაში, დადეს ლოცვებზე, წირვებზე, აბარებს აღსარებას. მას აქვს სურვილი, რომ გარდა იმისა, რომ ის კარგი მოწაფეა და გულმოდგინე სწავლობს სკოლაში, ის ასევე გულმოდგინე არის იმაში, რომ სულიერებაში წარმატებას მიაღწიოს და შეითავსოს და შეითვისოს და ისწავლოს ман ეკლესიური ცხოვრება, რაც ეოლება ღირსეულ მართლმადიდებელ ქრისტიანს. Და ყველაზე მეტად გვახარებს მისი ეს სიბეჭდვა სულიერებაში და მისი გულმოდგინება. Და შეიძლება ითქვას, პატარა თათული, მეგონია მარტო მისი ესეთი ღირსეული ცხოვრებით არის მაგალითის მიმსმენელი სკოლაში ბევრი ბავშვისთვის და მე ვფიქრობ, რომ ბევრმა ბავშვმა უნდა მიაქციოს ყურადღება მის წეს ცხოვრებისას და ალბათ ბევრი ბავშვისთვის მისაბაძი უნდა იყოს. Атамде дипломи და უამრავი სიგელი. Ეს პატარა პიანისტის შემოქმედებითი ცხოვრების მხოლოდ დასაწყისია.